მოგესალმებით, ჩემო გამომწერებო და არხის სტუმრებო, როგორც იცით, ეს არის ჩემი არხი თამაშო, სადაც თქვენი ხელით შეძლებთ მოგსოვოთ საყვარელი სათამაშოები ჩემი დეტალური ვიდეო გაკვეთილების დახმარებით. მე უკვე გაგაცანით ეს უსაყვარლესი თოჯინა, რომელიც არის 25-26 სანტიმეტრის და დღეიდან უკვე ვიწყებთ დეტალური ვიდეო გაკვეთილების სერიას, როგორ მოგსოვოთ ჩვენი ხელით ეს უსაყვარლესი სათამაშო. თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ ლინკზე და ნახოთ, თუ რა მასალა დაგჭირდება ამ თოჯინის მოსაქსოვად, რა მასალა გამოვიყენე მე. როგორც უკვე გითხარით, ამ თოჯინის ხელებს აქვს მავთულის კარკასი, რისი დახმარებითაც ჩვენ მას შეიძლება მივცეთ ჩვენთვის სასურველი პოზიცია. და გითხარით კიდეც, რომ ამ ყველაფერზე გადავიღებ დეტალურ ვიდეო გაკვეთილებს. ასე რომ წინ ბევრი საინტერესო გელოდებათ, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო, დღევანდელ გაკვეთილზე კი ჩვენ მოვგზავნთ თოჯინის ხელებს. როგორც უკვე იცით, ძირითადად ამიგურუმის სათამაშოები იქსოვება ამიგურუმის მარყურშით. აი ესე მოითავსეთ ძაფით ჰითზე, როგორც ვიდეოშია ნაჩვენები, შემდეგ ყაისნაღის დახმარებით გამოიყვანეთ ერთი თვალი. სწორედ ეს არის ამიგურუმის მარყუში. ამიგურუმის მარყუში უნდა ჩავამაგროთ ჩვენ ჰაეროვანი თვალით ნახეთ, ერთი თვალი გვაქვს ყაისნაღზე, ქვემოდან უნდა გამოვდოთ ყაისნაღი ძაფს და გამოვატაროთ იმ თვალში, რომელიც გვაქვს ყაისნაღზე. ამრიგად ჩვენ ჩავამაგრეთ ამიგურუმის მარყუში და ვიწყებთ პირველ რიგს. პირველ რიგში ამიგურუმის მარყუში უნდა მოვგზავნოთ 5 თვალი. ჩავდივართ შუაში, მოვდებთ ზემოდან ძაფს ყაისნაღს, ორი თვალი გვაქვს ყაისნაღზე, შემდეგ ქვემოდან მოვდებთ ყაისნაღს ძაფს და გამოვატარებთ ორივე თვალში. ეს არის ერთი თვალი. ისევ ჩავდივართ მარყუშის შუაში, გამოვიყვანთ ორ თვალს და ორივეს გამოვგზავნთ ერთად. მესამე თვალი, ისევ ორი თვალი გვაქვს, ორივეს ერთად. ჩავდივართ ისევ შუაში, ზემოდან მოვდებთ ყაისნაღს, ძაფს ისევ გამოვგზავნთ. ამრიგად ჩვენ უნდა მოვგზავნოთ 5 თვალი. მოვგზავნეთ 5 თვალი, ვიჭერთ ნაქსოვს ერთი ხელით, მეორე ხელით პატარა ძაფს გამოვქაჩავთ ისე, რომ ამიგურუმის მარყუში შეიკრეს და შუაში არ დარჩეს ცარიელი ადგილი. მოვგზავნეთ პირველი რიგი და პირველი რიგის ბოლოს აუცილებლად უნდა ჩავამაგროთ ჩვენ მარკერი და მარკერი იმას მიგვანიშნებს, რომ რამდენჯერაც მარკერთან მივართ, ესე იგი გადავდივართ ახალ რიგზე. მოდით ნახოთ, როგორ გამოიყურება თვალი, მოგსოვილი თვალი. აი ეს პირველს რაც ხედავთ, ეს არ არის თვალი. ეს არის სწორედ ის ჰაეროვანი თვალი, რომლითაც ჩვენ ამიგურუმის მარყუში ჩავამაგრეთ. ნახეთ, იმედია კამერა კარგად აღიქვავს. პირველი თვალი არის, აი ამის შემდეგ რაც არის, ნახეთ, შიდა და გარე კედელი აქვს თითქოს ნაწნავებით არის. ეს პირველი თვალია. ეს მეორე თვალი. ეს მესამე თვალი. ეს მეოთხე თვალი და აი მეხუთე თვალიც ეს არის. დავდივართ მეორე რიგზე და როგორც უკვე გითხარით, პირველი რიგის ბოლოს ვამაგრებთ მარკერს. მეორე რიგში ჩვენ უნდა მოვგზავნოთ 5 ნამატი, ანუ თითო თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ 2 თვალი. ჩავდივართ პირველივე თვალში, ჩვეულებისამებრ ზემოდან მოვდებთ ყაისნაღს ძაფს, 2 თვალი გვაქვს ყაისნაღზე და ორივეს ერთდროულად გამოვგზავნთ. ეს არის პირველი თვალი. მეორე თვალი ისევ იმავე თვალში უნდა ჩავიდეთ, საიდანაც პირველი თვალი ამოვიყვანეთ, ყაისნაღს ზემოდან მოვდებთ ძაფს, 2 თვალი გვაქვს ყაისნაღზე და ორივეს ერთდროულად გამოვგზავნთ. ეს არის მეორე თვალი. ამრიგად ჩვენ გავაკეთეთ უკვე ერთი ნამატი. ჩავდივართ შემდეგ თვალში, ამოვგზავნთ ერთ თვალს, 2 თვალი გვაქვს ყაისნაღზე და გამოვგზავნთ ორივეს. ეს არის მესამე თვალი. იგივე თვალში ჩავდივართ და ამოყვავს მეოთხე თვალი. ეს უკვე მეორე ნამატი გავაკეთეთ. შემდეგ თვალში მოვგზავნოთ მეხუთე თვალი, ნახეთ, 2 თვალი გვაქვს ყაისნაღზე და გამოვგზავნოთ ერთდროულად და იგივე თვალში მოვგზავნოთ მეექვსე თვალი, ანუ გავაკეთეთ უკვე 3 ნამატი. ესე ვიქცევით ბოლომდე და მეორე რიგის ბოლოს ჩვენ უნდა გვქონდეს 10 თვალი. ამრიგად ნამატიც ვისწავლეთ, ანუ ერთი თვალიდან ამოყვავს 2 თვალი
და ვზრდით თვალის რაოდენობას, ანუ ვაკეთებთ ნამატს. მოვამთავრეთ მეორე რიგი, მივედით მარკერთან, მაშასადამე იწყება მესამე რიგი. ჩვენ გვაქვს 10 თვალი და უნდა მოვხსოვოთ ახლა 10 თვალი უცვლელად. ერთი თვალი, პირველივე თვალში ჩავდივართ, შემდეგ თვალში მეორე თვალი, გამოვხსოვოთ, შემდეგ თვალში მესამე თვალი, გამოვხსოვოთ, შემდეგ თვალში მეოთხე თვალი, გამოვხსოვოთ, შემდეგში მეხუთე, შემდეგში მეექვსე, შემდეგში მეშვიდე, შემდეგში მერვე, შემდეგში მეცხრე, შემდეგში მეათე. მივედით მარკერთან და მოვამთავრეთ მესამე რიგი. ჩვენ მესამე რიგიდან მე-15 რიგის ჩათვლით უნდა მოვხსოვოთ 10 თვალი უცვლელად. გადავდივართ მეოთხე რიგზე, ამ რიგსაც თქვენთან ერთად მოვხსოვ, ამ ეტაპზე ჯობია ნაქსოვი გადავკეთოთ შუაში, რომ უფრო მოსახერხებელი იქნება თვალის ამოყვანა. ოღონდ მიაქციეთ აუცილებლად ყურადღება, რომ ორივე მხარე არ მოგხსოვოთ და მხოლოდ ერთ მხარეს ამოგხსოვოთ თვალი. ერთი თვალი, შემდეგ თვალში მოგხსოვოთ მეორე თვალი. ცოტა რთულია ესეთი პატარა დეტალების მოგხსოვა. შემდეგში მესამე თვალი, შემდეგში მეოთხე თვალი და ესე მივყვებით ბოლომდე. ანუ სულ უნდა მოვხსოვოთ 10 თვალი. როგორც გითხარით, ვხსოვთ 10 თვალს მესამე რიგიდან მე-15 რიგის ჩათვლით. იმედია დამოუკიდებლად შეძლებთ ხსოვას და არ გაგიჭირდებათ. იმისთვის, რომ დამოუკიდებლად მოგხსოვოთ, აუცილებლად უნდა იცოდეთ რიგების თვლა. ამიტომ ახლა მე გასწავლით, როგორ უნდა დავთვალოთ რიგი. ნახეთ, ეს არის ამიგურუმის მარყუჟი, ანუ პირველი რიგი და მივყვეთ მარკერს. ეს რკალი არის პირველი რიგი, შემდეგ მოდის მეორე რიგი და თითქოს საწყისი აქ იწყება, შემდეგ სპირალურად ვხსოვთ და ეს მესამე რიგია ზემოდან, ეს არის მეოთხე რიგი. მაშასადამე პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. იმედია დამოუკიდებლად შეძლებთ და არ გაგიჭირდებათ მე-15 რიგის ჩათვლით 10 თვალის მოგხსოვას. მე უკვე მოვხსოვე 14 რიგი, აი ესე გამოიყურება ჩვენი ნაქსოვი და მინდა ახლა თქვენთან ერთად გადავთვალო ეს 14 რიგი. ნახეთ, ეს პირველი არის ამიგურუმის რკალი, პირველი რიგია, ეს მეორე რიგია, თითქოს საწყისი აქო. შემდეგ მოდის მესამე რიგი, შემდეგ მეოთხე, მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე, მეცხრე, მეათე, მე-11, მე-12, მე-13, მე-14. მე-15 რიგსაც მოგხსოვ და მინდა გირჩიოთ, რომ ეს დეტალები მოგხსოვოთ მჭიდროდ, რადგან თავისუფლად ნაქსოვი ესეთი პატარა დეტალები შემდეგ არც თუ ისე ლამაზად გამოიყურება. მოვამთავრეთ მე-15 რიგი და გადავედით მე-16 რიგზე. მე-16 რიგში ჩვენ უნდა მოვხსოვოთ მაისურის სახელო და ამისთვის გვჭირდება ძაფი შევცვალოთ მაისურის ფერის. ნახეთ, მე ახლა გასწავლით, როგორ შევცვალოთ ძაფი შეუმჩნევლად. დააკვირდით წინა რიგის ბოლო თვალს. აქვს ამოგხსოვილი თვალის ქვემოთ ორი თვალი. ნახეთ, სწორედ ამ ორი თვალის შუაში ჩავდივართ ყაისნახით და შემოყვავს ახალი ფერის ძაფი. ნახეთ, მოვდებთ ყაისნახს და გამოვატარებთ ამ ორ თვალში. უყურეთ როგორ არის. აქეთ არის ახალი ძაფი და უკან არის ძველი სამუშაო ძაფი. ჩვენ ჯერჯერობით არ დავარღვიოთ ძველი სამუშაო ძაფი, ამოვიყვანოთ რამდენიმე თვალი და შემდეგ შეგვიძლია რომ დავარღვიოთ და თან ჩამაგრდება კიდეც ჩვენი ახალი სამუშაო ძაფი. ვიწყებთ უკვე ახალი ფერის ძაფით ქსოვას, ამოვხსოვოთ ერთი თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში მესამე თვალი ამოვიყვანოთ და ახლა ამ ეტაპზე უკვე შეგვიძლია გამოვქაჩოთ ძველი სამუშაო ძაფი და ეს რკალი უკვე ჩავამაგროთ ახალ სამუშაო ძაფში. ნახეთ, უყურეთ, გაიმეორეთ ზუსტად ისე როგორც მე ვაკეთებ.
და ჩვენი ახალი სამუშაო ძაფით ჩამაგრდა და ახალი ფერის ძაფი შემოვიდა საკმაოდ შეუმჩნევლად. გადავჭრათ ახლა ჩვენ ძველი ძაფი, უკვე აღარ დაგვჭირდება. გავაკეთოთ რამდენიმე ნასკვი ძველი ძაფის და ახალი ძაფის პატარა ნაწილის დახმარებით. რამდენიმე ორჯერ სამჯერ შევკრათ შეგვიძლია, რომ ეხლა უკვე ნამდვილად საიმედოდ იქნება ჩვენი ძაფი ჩამაგრებული და არ დაიშლება შემდგომ თამაშის თუ ქსოვის პროცესში. საგულდაგულო შეკვანძული ძაფის ნაწილები გადავჭრათ, არ გვჭირდება ამხელა და შემდეგ სუშის ჩხირის დახმარებით ჩავმალოთ ნაქსოვში, რათა არც ხელი შეგვიშალოს და არც გამოჩნდეს. ვაგრძელებთ მე-16 რიგის ქსოვას, როგორც ვიცით, მოვხსოვეთ უკვე 3 თვალი, მე-4, მე-5, მე-6, მე-7, მე-8, მე-9 და მე-10 თვალი. კიდე ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რადგან ჩვენ ესეთ პატარა დეტალს ვხსოვთ და ვხსოვთ წრეზე, აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, რომ თვალის ამოყვანისას შემთხვევით უკანა კედელზე არ გამოგედოთ ყაისნაღი და არ ამოგხსოვოთ უკანა თვალიც. გადავდივართ მე-17 რიგის ქსოვაზე და ნახეთ, თვალს როგორც გითხარით აქვს წინა და უკანა კედელი. ერთი თვალი შედგება ორი კედელისგან, წინა და უკანა. მე-17 რიგში ჩვენ გვჭირდება მხოლოდ თვალის უკანა კედელი. თვალის უკანა კედელზე უნდა ამოვხსოვოთ 10 თვალი. ეს არის ერთი თვალი, მხოლოდ უკანა კედელზე არ შეგეშალოთ. შემდეგ თვალში მეორე, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-3, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-4, გსოვთ მჭიდროდ, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-5, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-6, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-7, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-8, შემდეგი თვალის უკანა კედელზე მე-9 და ბოლოს მე-10. მივედით მარკერთან და ეს იმას ნიშნავს, რომ დავასრულეთ მე-17 რიგის ქსოვა და გადავედით მე-18 რიგზე. ნახეთ, აი ესე გამოიყურება მე-17 რიგში დატოვებული თვალის წინა კედელი. ვაგრძელებთ ქსოვას, გადავედით მე-18 რიგზე და მე-18 რიგიდან მე-20 რიგის ჩათვლით უცვლელად უნდა მოვხსოვოთ, ანუ 3 რიგი უცვლელად უნდა მოვხსოვოთ 10 თვალი გარშემო. იმედია, ამას უკვე დამოუკიდებლად შეძლებთ. ჩემი რჩევა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აუცილებლად მჭიდროდ მოგხსოვეთ, რადგან ფართოდ მოხსოვილი ესეთი დეტალი შემდეგო შედეგი არ მოგეწონებათ და ასევე ყურადღება მიაქციეთ, რომ უკანა კედელიც არ გამოგხსოვოთ წინა თვალთან ერთად. ვამთავრეთ უკვე 3-ვე რიგის ქსოვა, ანუ მოვხსოვეთ მე-20 რიგის ჩათვლით და ვასრულებთ ქსოვას. ნახეთ, შემდეგ თვალში ამოვიყვანოთ ერთი თვალი, ორი თვალი გვაქვს ყაისნაღზე და პირველი თვალი გამოვაძვრინოთ მეორე თვალში. ესე ჩვენ ჩავამაგრეთ ნაქსოვი. შემდეგ მოვხსოვოთ ჰაეროვანი თვალი, ამოვწიოთ სასურველ ზომაზე ძაფი დიდი არ გინდათ და გადავჭრათ. ამრიგად ჩვენ დავამთავრეთ ხელის მოხსოვა და ჩავამაგრეთ კიდეც ნაქსოვი. მოვხსნათ მარკერი, რადგან მარკერი ჩვენ უკვე აღარ დაგვჭირდება, ანალოგიურად მოვხსოვეთ მეორე ხელიც. სინთიფონით შევსება არ გვინდა, რადგან ხელებში ჩვენ სინთიფონი არ გვექნება, გვექნება მავთულის კარკასი ჩამაგრებული. ვუბრუნდებით მე-17 რიგში დარჩენილ თვალის წინა კედელს და უნდა ამოვხსოვოთ სახელოზე ლამაზი კანტი. ჩვენ გვაქვს მე-17 რიგში 10 თვალის წინა კედელი დარჩენილი და ამ 10 თვალში უნდა მოვხსოვოთ ჩვენ 10 ნამატი. ნახეთ, როგორც მე მიჭირავს, სწორედ ისე დაიჭირეთ ხელი და გამოსდეთ წინა კედელს ყაისნაღი,
გამოატარეთ ძაფი და ნახეთ პირველი თვალი აუცილებლად ამოგხსოვეთ იმ მოკლე დარჩენილი ძაფისგან. ნახეთ, ესე უფრო საიმედოდ ჩამაგრდება ახალი თვალი. ნახეთ, შემდეგ ჩვეულებრივად ვაგრძელებთ ქსოვას. ამოყვავს ერთი თვალიდან ორი თვალი. ანუ ვაკეთებთ ნამაც. ნახეთ, ჩავდივართ წინა კედელში. უყურეთ, ამოვხსოვეთ თვალი, ორი თვალი გვაქვს ყაის ნახზე და გამოვხსოვთ. ჩავდივართ იგივე თვალში და ვაკეთებთ მეორე თვალს. შემდეგ თვალში გადავდივართ, შემდეგ თვალშიც მხოლოდ წინა კედელზე დარჩენილი რაც არის, ვაკეთებთ ერთი თვალი, მეორე თვალი. ანუ სულ ვაკეთებთ გარშემო 10 ნამაც, ჯამში გაგვიხდება 20 თვალი და ეს იქნება ჩვენი თოჯინის მაისურის სახელოს კანტი. ამოვხსოვეთ, ჩვენ უკვე ნამატებია, ესე გამოიყურება ჩვენი კანტი და ახლა საჭიროა პირველი თვალი შევაერთოთ ბოლო თვალთან. აი ესე გადაკეცეთ ნაკსოვი, ჩავდივართ პირველ ჰაეროვან თვალში, ამოვიყვანთ ერთ თვალს, ორი თვალი გვაქვს ყაის ნახზე და ვაკეთებთ შემაერთებელ თვალს. ნახეთ, პირველ თვალს გამოვიყვანთ მეორე თვალში, შემდეგ ვაკეთებთ ჰაეროვან თვალს და ამრიგად ჩვენი ნაკსოვი ჩამაგრებულია. მოვამთავრეთ უკვე ხელის ქსოვა. ესე გამოიყურება ჩვენი ხელი. მოვხსოვოთ მეორე ანალოგიური და ახლა აუცილებლად დავმალოთ ძაფები. იმედია მოგწონთ ჩემი ვიდეო გაკვეთილები, თქვენთვის სასარგებლო და საინტერესოა. თუ რაიმე გაურკვეველია ვიდეოში, აუცილებლად დამიტოვეთ კომენტარი და ყველას ვეცდები დეტალურად გაგცეთ პასუხები. ძალიან მიხარია, რომ ჩემი ვიდეოები თანდათან პოპულარული ხდება. ყველანაირად ვცდილობ, რომ დეტალურად ავხსნო ვიდეო გაკვეთილები, რათა დამწყებ ქსოველებს არ გაუჭირდეთ ამ საყვარელი სათამაშოების ქსოვა. მომიტევეთ თუ მალ-მალე ვერ ვდებ ვიდეოებს, რადგან მე პარალელურად შეკვეთებზეც ვმუშაობ, ასე რომ აუცილებლად ვეცდები მალე შემოგიერთდეთ და შემოგთავაზოთ ამ უსაყვარლესი თოჯინის ქსოვის შემდგომი დეტალური ვიდეო გაკვეთილები. ამ ვიდეოს დასასრულს კიდე ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემი არხის გამომწერებს, რადგან თქვენი თითოეული ლაიქი, თქვენი თითოეული თბილი კომენტარი მეც სტიმულს მაძლევს გადავიღო თქვენთვის უფრო და უფრო საინტერესო ვიდეო გაკვეთილები. ესე გამოიყურება ჩვენი ნაკსოვი. იმედია არ გაგიჭირდებათ, მე კი გემშვიდობებით დროებით მომავალ შეხვედრამდე.